გარდა იმისა, რომ ლიტერატურული დაჯილდოება იქნება, იქნება ძალიან საინტერესო მუსიკალური მოვლენა. წლების განმავლობაში ქართულ სინამდვილეში რამოდენიმე ქართველ კომპოზიტორს ერთად არ უმუშავია ერთ პროექტზე და აი წელს ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ შეგვეკრიბა გუნდი, ჯგუფი ადამიანებისა, რომლებმაც სპეციალურად ამ მოვლენისთვის დაწერეს ნაწარმოებები. თუ ეს ტრადიცია მომავალშიც გაგრძელდა და ლიტერატურის გარდა საბა მოიცვა მუსიკალური სამყაროც, ეს ძალიან დიდ ბიძგს მისცემს ქართულ თანამედროვე კომპოზიტორებს, რომ შექმნან ახალ-ახალი ნაწარმოებები.